Ехмариба ту ара сакартвело русет санкциების გვერდის ავლაში ჩეხეთის ელჩი საერთო ფაქტებს ახმარებს ჩვენ სავსებით დარწმუნებულები ვართ რომ ამ ექსპორტის მინიმუმ 9 რუსეთში მიდის Sero Dastna, tu ki Mihail Saakashvili samqunalo tsazvar garet multiprofilur klinikashi ar gaushveben, mas undzimesi perspektiva elodeba. Qoma da sigdili. Asetia tsentri empatiis Dastna, romelits 10-ma kartvelma da 6-ma saertashoriso ekspertma moamzada. Sakartvelos mesame prezidents 10 diagnozi aqts, rats patimobastan sheutavsebelia. Mat choris neiropsikhikuri, gastroenterologiuri, aseve saqdan mamozroebeli sistemis problemebi da rats qveloze mtavari am zime metalebit moțamua. Mihail Saakashvilis organismului verțhlis țvălis, bismutisa da bariumis concentrația șei nișneba, ați gălsat utrăbit sahipatua misisința țvălistuis. Empatiei dascuna cartul Sinevași veravitar empatia suverii. Sunt martorii partii, realul stoalsa, rusul obsta, misim de rebi, ambo bendrom arcele, ca și un scriticul din domare obis. Ioan și un politicul clanist, tuis sa cartul mesame prezidentis, sam curnaul, ca și oba zime compromisia romansat, helis plebis dacă ar basta na idiube. Cartul obsta nebisțina stare, gans obis miuhedat, Mihail Saakashvili, advocate, masa sa ma cosu cu mimates, da da uzlurebuli mesame prezidentis, gata uisul pleba, an minimum sajgelis gada odeba. Cei jurnaliști ai Zura Petrosian și Natali Jahutashvili au vorbit de dres Saakashvilis irgulim sa medicinu da sa martlebrivi procesebis ganitarebas da akhla pirdapir etershi guvertebian. Dauiqot sa medicinu natsile Zura ra irkova ekspertizis dasqnis gamoqveqnebit rogoria Saakashvilis jamtelobis mdgomareobis surati. Tsentri empatias mier gasajarovebuli sa medicinu dokumenti shesavlis shedegat shegvizlia davsvat sami mtavari kitva. Pirveli, rogori iqo Mihail Saakashvilis jamtelobis mdgomareoba dapatimrebamde. Pasuhi 2020 წლის 1 ოქტომბრამდე ქვეყნის მესამე პრეზიდენტი იყო პრაქტიკულად ჯამრთელი, თავს გრძნობდა კარგად, იკვებებოდა სრულფასოვნად და არ აღენიშნებოდა ნევროლოგიური დარღვევები. Კითხვა მეორე, როდის დამძიმდა Saakashvilis მდგომარეობა? პასუხი: პრაქტიკულად მალევე, როგორც კი ის გახდა წამებისა და არაადამიანური მოპყრობის მსხვერპლი, ჯერ გზანის ციხეში, შემდეგ კი უკვე არასწორი მკურნალობის შედეგად გორის სამხედრო ჰოსპიტალში, შემდეგ კი კიდევ ერთხელ ვივამედში 6 თვის განმავლობაში, როდესაც ვერ მოხერხდა საბოლოო დიაგნოზების დადგენა, დაზუსტება და ადეკვატური მკურნალობა. ყოლა ჩატარებული ღონის ძიება ან დაგვიანებული ან უშედეგო აღმოჩნდა. Და კითხვა მესამე, როგორია ახლა პრეზიდენტის მდგომარეობა და როგორია პროგნოზები? პასუხი: ციტატა სამედიცინო დოკუმენტიდან. ერთობლიობაში აღებული ფიზიკური და ფსიქიკური ტრავმებისა და შედეგების გათვალისწინებით Saakashvilis აქვს ჯანმრთელობის მძიმე ხარისხის დაზიანება. Intoxicațiis albatobis gatvalisținebit mosalodnelia coma da sigdili. Am shemzaro prognozis medikosebi aketeben, romlebits 6 tveze metia Mihail Saakashvilis jamtelobis mdgomareobas stavloben. 16 ekimi, mat choris 6 utsxoeli specialisti, atsers khels dokuments, romelchit sitqva sitqvi tseria, rom kveqnis mesame prezidenti gardaitsvleba. Tu uakhlois periodshi mas samkurnalot shesabamis samedicino datsesebolebashi ar gadaiqvanen. Tsentr empatias umzimesi dasqna tsnobelia. Patsient Saakashvilis 20-ze meti diagnozi da simptomo kompleksi aqs dadgendili, romeltagan 10 diagnozi patimro Amjamat, gamosaklebi, saghenishneba, simptomebi da diagnozebi, neuropsikhikuri, gastroenterologiuri, aseve saqden mamozraebeli sistemis, mkhedvelobis mkhriv, aghenishneba daudgeneli etiologiis tsxeleba, anoreksia, tsonashi kldeba, kuntebis gandleba, saxsrebis kuntebis da dvlebis tkivili, aseve nakatrebi tel tsxeulze, romelits shesadzula tsarmoadgendes daudgeneli infektsiuri protsesis Anda intoxicațiis kvals. Tkuen citrom tmashi aghmochenili ikna limitirebul zghvarze meti bismuti, aseve merkuri, anu vertskhlis tsqari da bariumi. Medikosebma dges konkretul diagnozebze arisaobres, tumtsa ghiad tkues rom tsamqvani avadmqopobebi, romlebits Saakashvilis mdgomareobas kritikul tsxdis psikhoneurologiuri tsarmoshobisa. Dazianebulia tavis tvini, zurgis tvini da periferiuli nervuli sistema, mat choris gamovlenelia polineuropatia. Tumtsa umzimesi mdgomareobebis mizezebi amdromde daudgenelia. Tskhadi mkholod ertia
მოხდენილია. Სააკაშვილის ნევროლოგიური სტატუსი ვივამეტში ექვსთვიანი მკურნალობის თავზე ახლა იმაზე უფრო მძიმეა, ვიდრე ეს თუნდაც გორის ჰოსპიტალში ყოფნის დროს იყო. Პაციენტს აღენიშნება როგორც თავის, ასევე ზურგის ტვინის დაზიანების ნიშნები და ასევე ნერვების დაზიანების ნიშნები. ყველაფერი ეს გარკვეულ სიმპტომო კომპლექსებად არის ჩამოყალიბებული და წამყვანია მათ შორის ზავის ტვინის მარეგულირებელი სისტემის, ანუ ვეგეტატიური ნერვული სისტემის დისფუნქცია. მე გაგახსენებთ ჩვენს პირველ ვიზიტებს გორის ჰოსპიტალში. იმ პერიოდისათვის დაავადებათა სიმძიმის კლასიფიკაციის მიხედვით პაციენტი 4 საფეხურიდან იმყოფებოდა მესამეზე. მესამე იყო პოლიორგანული უკმარისობა, რომლის შემდგომაც ეს არის უკვე შეუქმნელი ცვლილებები და სიკვდილი. ასე რომ ეს მესამე სტადია სიმძიმისა გრძელდება უკანასკნელი რამოდენიმე თვის განმავლობაში და ჩვენ ვხედავთ ამ სტადიის შიგნით დამძიმებას პროგრესულს. Ექსპერტების შეშფოთების კიდევ ერთი მიზეზი წონის დრამატული კლება. ეს დანაკარგი ამ დროისთვის 40 კილოს აღემატება და კრიტიკული კაჰექსიის ზღვარზე, რაც ორგანიზმის უკიდურეს დაუძლურებას და გამოფიტვას ნიშნავს. მეტაბოლური პრობლემები ჯერ კიდევ საპროტესტო შიმშილობის დროს დაიწყო და შემდგომ არასწორი აღდგენითი თერაპიის დროს გაგრძელდა. წერენ ექიმები, არც ერთ ეტაპზე დროული სამედიცინო ჩარევა არ მომხდარა, ასკვნიან მედიკოსები. Pacientii romlis sxeulis masis indeksi gamoiqureboda atvkat pirveli tipis simsipnasa da charpi zonas shoris diapazonshi dges uki aris praktikulat kaheksiuri es nishnavs imas rom dinamika sxeulis masis da gakhlav takhlobit 40-45 kilogramamde imtro bolu khanebshi misi azonas ki verkhertseba im shekmili vitarebis gamo rashets afida gamomdinare es aris sakmov seriozuli dartqba misi metabolizmistvis rats damatebit khmnis kide uamro problema suka sheknil diagnozebtan kombinatsiashi 194 გვერდიანი დოკუმენტის დიდი ნაწილი პენტენციურ დაწესებულებაში მიხელ სააკაშვილის წამებისა და არაადამიანური მოპყრობის ფაქტებსა და მათ შედეგებს ეთმობა და ეს შედეგები შემზარავია. კადრებზე, რომლებიც მთელმა მსოფლიომ ნახა, ასახულია თუ როგორ ექცეოდნენ ციხეთა სისტემაში დაპატიმრებულ პრეზიდენტს. ეს ქცევა სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობაზეც აისახა. ერთის მხრივ საუბარია პოსტტრავმულ სტრესულ აშლილობაზე და მეორის მხრივ კი დაზიანებებზე, რომლებიც ზვალ კუნთოვან სისტემას მიადგა. მიხელ სააკაშვილს 4 ქირურგიული ოპერაცია ესაჭიროება, რომელთაგანაც 2 მარცხენა მხრის სარტყლისა და მენჯის ბარძაყის სახსრის სრულ შეცვლას გულისხმობს. პროფესორი კობის განმარტებით მას ესაჭიროება რამდენიმე ქირურგიული ოპერაცია, ვინაიდან საყრდენმამოძრავებელი სისტემის მხრივ მდგომარეობა არის მძიმე და სავალალო. ეს დავთვალეთ, დაახლოებით 4 ოპერაციაზეა საუბარი. დოქტორი ფინკელის განმარტებით მას ესაჭიროება აგრესიული დიაგნოსტიკური პროცედურები, ვინაიდან გარკვეულწილად კუჭის კიბოს რისკზეა საუბარი და ეს პროცედურები მოიცავს რეგულარულ მეთვალყურეობას ელექტროფიბროსკოპიული კვლევებით და ასე შემდეგ. მიხელ სააკაშვილი დღეს გასაჯაროვებული მძიმე დასკვნის მხოლოდ ნაწილს გამოეხმაურა. ვივამედის პალატიდან გამოსულმა გიული ალასანია მედიასთან თქვა, რომ ქვეყნის მესამე პრეზიდენტი მის შესაძლო მოწამვლაში საქართველოს ხელისუფლებას არადანაშაულებს და ამას მესამე ქვეყნის გეგმად მიიჩნევს. გარდა ამისა, სააკაშვილისთვის მიუღებელია მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის პოლიტიზირება და ამ საკითხით ნებისმიერი შესაძლო სპეკულაცია. ჩემი შვილი არადანაშაულებს ქართველებს და საქართველოს ხელისუფლებას მოწამლაში. თუ სასიკვდილო მოწამლა მართლაც შედგა, იმას ასე მიაჩნია. აქ არის იმ უცხო სახელმწიფოს კვალი და სტილი, რომელიც მოგეხსენებათ, ჩემ შვილს მტრად მიიჩნევს. და ამერიკაში ეს ტესტები გაკეთდა საუკეთესო ლაბორატორიაში, კალიფორნიაში გაკეთდა, რომელიც ითვლება ნომერ 1 ლაბორატორიად. ყველას მოუწოდებ პოლიტიკური ბიზნით ხელის გაშვერისაგან, თავის შეკავებისაგან და ჩემი შვილის გაუარესებულ ჯანმრთელობაზე პოლიტიკური ფულების დაწერისაგან. სამედიცინო დოკუმენტი მიხელ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ უკვე გადაეცა ადვოკატებს, რომლებმაც შუამდგომლობა საჟელის გადაბადებაზე სასამართლოში დღეს შეიტანეს. და ახლა მიხელ სააკაშვილის საქმის იურიდიული დეტალები. ჩვენ ფაქტობრივად გამოცხადებული სიკვდილის ქრონიკას ვადევნებთ თვალყურს, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ დასკვნის მომზადება, რადგან დრო ძალიან ცოტა. ადვოკატებმა დღეს სასამართლო სასჯელისგან გათავისუფლების ან გადავადების მოთხოვნით მიმართეს რაზეა დამოკიდებული მოსამართლის განაჩენი. ნატალი ჯახუტაშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში. ნატალი, რა მოლოდინი აქვთ ადვოკატებს, რა ვადებში შეიძლება გახდეს ცნობილი გადაწყვეტილება სააკაშვილის საქმეზე?
Advocatebs molodinia aqt rom sasamartlo uakhlo es ert tveshi gamoitans verdikt Mikhail Saakashvilis sakmeze akhla kanonis tanakhmat mosamartles 10 dghiani vada aqs imisatvis rom chanishnos sasamartlo protsesi uplebadamtsvelebi imedovneben rom humanur gadatsqetilebas miigebs sasamartlo da sakartvelos mesame prezidents miechema shesadzlebloba sasqvargaret mkurnalobis datsvis mkhare mtavar mtkitsebulebat tsentr empatias mier momzadebul samedichno dasqnas tsaradgen sadats pirdapir წერია რომ კრიტიკულია დაპატიმრებული პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა და ნებისმიერ დროს შესაძლოა ფატალური შედეგი დადგეს თუ ადეკვატური მკურნალობა მას არ გაეწევა. ასევე ცნობილია რომ 20-მდე ადამიანი გამოიკითხება ამ საქმის ფარგლებში, მათ შორის ჩვენებას მისცემენ ვივამედის კლინიკური დირექტორი ზურაბ ჩხაიძე და პენიტენციური დაწესებულების სამედიცინო სამსახურის ხელმძღვანელი. დღეს მიხეილ სააკაშვილის საქმეს გამოეხმაურნენ უკრაინაშიც, მაგალითად ვოლოდიმერ ზელენსკის მრჩეველი ველმა პირდაპირ განაცხადა, რომ იმ შემთხვევაში თუ საქართველოს მესამე პრეზიდენტი გარდაიცვლება, ქართული ოცნება ვერ გაექცევა პასუხისმგებლობას, რაც შეეხება ხელისუფლების წარმომადგენლების განცხადებებს. როგორც ჩანს, არგუმენტები სრულად ამოეწურათ მათ მიხეილ სააკაშვილის საქმეზე. დღეს მართველი პარტიის ლიდერები იმასაც კი ამტკიცებდნენ, რომ საქართველოს მესამე პრეზიდენტი საკუთარ თავს მიზანმიმართულად აზიანებს. Mesame prezidenti sakmeze tsardgenili shomdgomloba uke sasamartloshia. Tavari motkhona Mikhail Saakashvilis sasheliskan srulad gatavisupleba. Am gadatsqetileba saphuzlat empatias mier gamokveqnebuli umzimesi daskna daedo romoshits. Tadgenili diagnozebi dapatimrebuli prezidentistvis ara mkholot sasshelis gadavadebas, aramed misi gaukmebis sashualebas idzleba, tumtsa alternativad mimartvashi sasshelis gadavadebats amititebuli. Es im shemtkhovashi tu mosamartle dzilitsa shomdgomlobas ar daakmaqopilebs. Ekspertis daskna დაყნობით და იმ მტკიცებულებებზე, რომლებიც ჩვენ სასამართლოში გვაქვს წარდგენილი, წარმოუდგენლადაც კი მიმაჩნია, რომ შემდგომობაზე ვარ ეკითხა სასამართლომ ამის დაკმაყოფილებას. ეს ჩათვალეთ, იქნება სასიკვდილო განაჩენი, რომელიც გამოტანილი იქნება აბსოლუტურად უკანონოდ ყოველგვარი მტკიცებულებების გარეშე. საქართველოში რომ უამრავი პრეცედენტია პატიმრებისთვის სასჯელის გადავადების ან მათი გათავისუფლების მძიმე ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო, ამას ყოფილი მოსამართლეები ადასტურებენ. ქართული კანონმდებლობა არ მხოლოდ ითვალისწინებს, არამედ ავალდებულებს სასამართლოს მიიღოს ჰუმანური ზომები თითოეული მოქალაქის მიმართ, თუ ამის საჭიროება დგას. Უმეტეს შემთხვევაში ხდება დაკმაყოფილება, ვინაიდან ეს უკვე არის ექსპერტის დასკვნა წარმოდგენილი და მოსამართლეს ან საჯელახსულებას უნდა კონდეს არგუმენტაცია, მაგალითად, რომ შეძლებს ამ მკურნალობის გაგრძელებას, ამ გამოჯანმრთელებას, ან არსებობს შესაბამისი პირობები, რომ ეს მოხდეს. თუ ამას ვერ წარმოადგენს, სასამართლო ვალდებულია, რომ დააკმაყოფილოს და გადაუვადოს საჯელი, თუნდაც გადაუვადოს, და ამ გადავადების შემთხვევაში კიდევ ვალდებულება ეკისრება, რომ ყოველ წელიწად წარმოადგინოს, რომ როგორი არის მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა, ხომ არ გამუჯობეს და რომ გაგრძელდეს მისი სასჯელის მოხდა. სახელმწიფო ვალდებულია დაიცვას ნებისმიერი ადამიანის ფუნდამენტური უფლება, ისეთი როგორიცაა სიცოცხლის უფლება, და გამოიყენოს მის ხელთ არსებული ყველა ბერკეტი, რომ მოქალაქე უბრალოდ არ დაიღუპოს. ამბობენ მესამე სექტორში. სახალხო დამცველის კანდიდატები პირდაპირ ამბობენ, რომ მესამე პრეზიდენტის საქმეზე გამოტანილი განაჩენი იქნება ტესტი ქართული დემოკრატიისთვის. ყველა შემთხვევაში, როდესაც ასეთი ტიპის, ასე ვთქვათ, რეზონანსულ საქმესთან გვაქვს საქმე, მოუწევს მოსამართლეს, რომ ძალიან ისეთი დასაბუთება ჰქონდეს, როდესაც ის გადაწყვეტილებას გამოიტანს, რომელიც საზოგადოებას დაარწმუნებს მის დამოუკიდებლობაში. ის სიმძიმე ჯანმრთელობის მდგომარეობის გათვალისწინებით, რა თქმა უნდა, გასათვალისწინებელი და მხედველობაში მისაღებია. ამიტომ სრულად მან უნდა იმსჯელოს ექსპერტიზის დასკვნა გამომდინარე. არაფერ შუაში არ არის პოლიტიკური მდგენელი. თუ ადამიანი ცუდად არის და კრიტიკულია მისი მდგომარეობა, მით უფრო ჩვენ გვაქვს კანონმდებლობაში ესეთი ჰუმანური საშუალებები, რომ ადამიანები გადავარჩინოთ, პატიმრები გადავარჩინოთ, მას აქვს უფლება არ გარდაიცვალოს, არ განადგურდეს. ამიტომ ეს არის ძალიან ძალიან კარგი ტესტი დემოკრატიისთვის. ქართული ოცნება კი დღეს იმის მტკიცებას ცდილობდა თითქოს ყველა ექიმი, ყველა სამედიცინო ექსპერტი და ის ადამიანი, ვინც ხედავს პერმანენტულად მიხეილ სააკაშვილს, იტყუება. ხელისუფლების წარმომადგენლებს არ სჯერათ სამედიცინო დასკვნების და მიუხედავად იმისა, რომ ყოველწუთიერადაა მოსალოდნელი მიხეილ სააკაშვილის რომელიმე ორგანოს გათიშვის ან მისი კომაში ჩავარდნის, მისი საზღვარგარეთ ტრანსპორტირების საჭიროებას ვერ ხედავენ. მართველმა გუნდმა დღეს მესამე პრეზიდენტი თვითდაზიანებების მიყენებაშიც კი დაადანაშაულა. რაც შეხვდა თავად ორგანიზაცია ემპათიას, ის პირდაპირ არის სამსახურებასთან დაკავშირებული, ასეც მისი ხელმძღვანელი არასდროს მალავდა და აქედან გამომდინარე სანდოობა არის, რა თქმა უნდა, ნულის ტოლი, მიგერძებულია ჩვეულებრივად ეს ორგანიზაცია, ეს ერთი. და მეორე, რაც შეხვდა დიაგნოზს,
აქ მარტივად უნდა ითქვას რა კონკრეტული დაავადება ისეთი, რომელიც უნდა იწოვდეს პატიმრის გათავისუფლებას, ხო, რაც სხვა პატიმრებს არ აქვს მაგათა და შემდეგ. თვითონ ჩამონათვალს რაც შეეხება, ასეთი ჩამონათვალი შეიძლება ჰქონდეს ნებისმიერ პატიმარს თუ არა პატიმარს. ქვეყანას ვერ ავარევენებთ ვერავის, ჩვენ ვთხოვენ პოლიტიკურად ამ გადაწყვეტილების მიღებას, სააკაშვილის გათავისუფლებას, იმისათვის, რომ ქვეყანა არიონ და რა თქმა უნდა ასეთ გადაწყვეტილებას შეიძლება. Ახლა ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ მიხეილ სააკაშვილის სიცოცხლის გადარჩენა ამაზე თანხმდება სრული ოპოზიციური სპექტრი. ისინი მოუწოდებენ სასამართლოს არ გაწირონ დაპატიმრებული პრეზიდენტის სიკვდილისთვის და მისცენ ადეკვატურად მკურნალობის საშუალება. Რა თქმა უნდა, ექიმებს უნდა დაუჯეროთ, რომლებიც ამბობენ, რომ სიცოცხლესთან შეუთავსებლობა შეიძლება ძალიან მალე დადგეს. ამიტომ შესაბამისად ჩვენ ახლა ყველამ ერთად უნდა ვიმსჯელოთ და მე მოუწოდებ ყველა ადამიანს ქართული ოცნებიდან, რომ გაანალიზონ პირველ რიგში ის, რომ მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობა და სიცოცხლე არის ახლა ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყნისთვის. არა მათი პიროვნულად პოლიტიკური შურისძიება ბიძინა ივანიშვილის, არამედ მიხეილ სააკაშვილის გადარჩენას. როდესაც ექიმების მიერ, მათ საერთაშორისო წერია, რომ არის კომის და სიკვდილის რისკი, მითითებულია კონკრეტული დაავადებები, არავის არ გვაქვს უფლება, რომ ჩვეულებრივად გავაგრძელოთ ცხოვრება და არ მოვითხოვოთ ამ საკითხის წრაფად გადაჭრა. ხარს უჭერ აბსოლუტურად ყველა წამოწყებას, იქნება ეს ოჯახის, პარტიის, არაპარტიის, პარტიის გარეთ, რომელიც მოემსახურება ამ საკითხის გადაჭრას. თუ სააკაშვილი კარგად არის, 1 კილომეტრია დაახლოებით მანძილი სამკურნალო დაწესებულებიდან ციხემდე. რატომ ვერ გაბედა დივამედის ექიმებმა სააკაშვილის საპატიმროში მოყვანა? სააკაშვილი არის ძალიან ძიმედ და ქართული ოცნების უმრავლესობა ჩუმით ახმობით თანახმა, რომ მოხდეს სააკაშვილის ნეიტრალიზება. უკრაინის პრეზიდენტის მრჩეველი საქართველოს ხელისუფლების მიერ გადადგმული ნაბიჯები შეშფოთებულია და დარწმუნებულია, რომ ოცნება ნელი სიკვდილით სჯის მესამე პრეზიდენტს. არესტოვიჩი პირდაპირ აცხადებს, რომ მიხეილ სააკაშვილის სიკვდილის შემთხვევაში მის სისხლს დღევანდელი ხელისუფლების წევრები ვერასოდეს ჩამოირიცხავენ. მიხეილ სააკაშვილი უკრაინის მოქალაქეა. ის თავად ჩავიდა საქართველოში და საკუთარი ნებით ჩაუვარდა ხელში ხელისუფლებას. მისი მოკვლის ეშინიათ, გაშვებისაც ეშინიათ. ამიტომ გადაწყვიტეს ნელი სიკვდილით მოკლან. მით უმეტეს, რომ ამის დამტკიცება ძალიან რთული იქნება. მე არ ვიცი, შეუძლია თუ არა ამ სიტუაციაზე ზემოქმედება პრეზიდენტ ზელენსკის. ეს მისი გადასაწყვეტია. მე ჩავერეოდი და შევთავაზებდი საქართველოს მთავრობას, რომ სააკაშვილი მესამე ქვეყანას გადასცენ. ავსტრიას მაგალითად, სადაც იმკურნალებდა, იმიტომ რომ არა მგონია საქართველოს მთავრობას უნდოდეს, რომ მთელმა მსოფლიომ ისინი ყოფილი პრეზიდენტის მკვლელობაში დაადანაშაულოს. თუ ეს მოხდა, ისინი ამ დანაშაულს ვერასდროს ჩამოირიცხავენ. რუსეთის დუმის ყოფილი წევრი, ოპერის ცნობილი ვარსკვლავი მარია მაქსაკოვა მიხეილ სააკაშვილის შემთხვევას პუტინის ყოფილ ტყვესთან მიხაილ ხადარკოვსკის საქმესთან ადარებს, რომელიც ციხეში 10 წლის განმავლობაში მხოლოდ იმიტომ იყო გამოკეტილი, რომ პუტინის რეჟიმის წინააღმდეგ იბრძოდა. ახლა კი მისი თქმით ბიძინა ივანიშვილი მესამე პრეზიდენტს იდენტურად ექცევა. მიხეილ სააკაშვილის შემთხვევა ხოდორკოვსკის ანალოგიურია. მე მინდა დღეს მივმართო იმ ადამიანებს, რომლებისთვისაც სულ ერთი არ არის. დღეს ის ისეთივე პირადი პატიმარია ივანიშვილისთვის, როგორიც ხოდორკოვსკი იყო პუტინისთვის. მე მესმის, რომ ძალიან რთულია გამოგლიჯო ადამიანი არაფრით შეზღუდული ოლიგარქის კლანჭებიდან, მაგრამ შეიძლება გავარკვიოთ, როგორ მიიღო მან საფრანგეთის მოქალაქეობა. ხომ არ იყო აქ კორუფციული გარიგება? ამას ემატება ისიც, რომ მას საქართველოში გახსნილი აქვს რუხი კორიდორი, რომელიც ეხმარება რუსეთს ევროპისა და ამერიკის მიერ დაწესებულ სანქციებს გვერდი აუაროს. ამ დღეებში ცნობილი გახდება, როდის ჩაინიშნება მიხეილ სააკაშვილის საქმეზე სასამართლო პროცესი. ახლა ყველა მოსამართლის განაჩენის მოლოდინშია. სავარაუდოდ სასამართლო გადაწყვეტილებას უახლოეს ერთ თვეში მიიღებს. საბოლოო გადაწყვეტილებას ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური საბჭო მიიღებს. პარტიის უმაღლესი მმართველი ორგანო დიდი ალბათობით ორ შაბათ შეიკრიბება და სამუშაო ჯგუფის წარდგენილ ინიციატივებს განიხილავს. ახალი თავმჯდომარის არჩევის ირგვლივ ვითარება ფაქტობრივად კვლავ უცნობია. გაურკვეველია ფორმატი, Facebook თუ blockchain ტექნოლოგია და უცნობია თარიღიც. თუმცა პარტია სულ უფრო არჩევნების გადადების კენ იხრება დღეს გახმაურდა კიდევ რამდენიმე არგუმენტი პროცესის გადადების სასარგებლოდ. ჩვენი ჟურნალისტი გუგა მაისურაძე შემოგვიერთდება თემით პირდაპირ ეთერში. გუგა,
ra gadatqotelebebi miigo konkretulad samushao jgrupma da vis da ra damatebiti argumentebi aqs archevnebis gadadebis sasarkeblot. Natsionalur mozdraobashi randomime tsutis tin dasulda specialvat chekmelis samushao jgrupis sabolo shekhvadra sadats esterigit unda gadatqoteliqo tu rogor ganimarteboda partiis tavjdomaris archevnebi tumtsa am gadatqotelebamde ver mividen erti versia es aris socialuri kseli facebookis gamoqanebit kholo meori aris datsuli sistema blockchainis platforma sadats sheizleboda rom gamartuliqo archevnebi tumtsa ორივე ვერსია ახლა ვაკანტურია, რომელიც უნდა გადაწყვიტოს პოლიტიკურმა საბჭომ. Ახლა მთავარი კითხვა, გაიმართება თუ არა არჩევნები ნაციონალურ მოძრაობაში და როდის მოხერხდება ეს ყველაფერი? Ეს კითხვა ლეგიტიმური გუშინდელი მოვლენების შემდეგ გახდა, როდესაც პარტიის ნაწილი ალაპარაკდა, რომ ნაციონალურ მოძრაობაში შესაძლოა არჩევნები გადაიდოს, რადგან ახლა მიხეილ სააკაშვილი არის უმძიმეს მდგომარეობაში და პარტიის ნაწილი თვლის, რომ მნიშვნელოვანია კონსოლიდაცია ამ საკითხის ირგვლივ და მნიშვნელოვანია, რომ ეს იყოს პარტიის პირველი პრიორიტეტი. Ნაწილი კი თვლის, რომ რაც შეიძლება სწრაფად უნდა ჩატარდეს არჩევნები, რათა შემდგომ უკვე მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის გადასარჩენად გაერთიანდეს პარტია. თუმცა არჩევნების სწრაფად ჩატარება სავარაუდოდ ვერ გამოვა, რადგან ერთადერთი საკითხი, რასაც სპეციალურად შექმნილი სამუშაო ჯგუფი შეთანხმდა, არის ის, რომ კანდიდატის დარეგისტრირების შემდგომ თითოეულ კანდიდატს ერთთვიანი ვადა აქვს იმისთვის, რომ წინა საარჩევნო კამპანია აწარმოოს. შესაბამისად 2022 წლის ბოლომდე მინიმუმ არჩევნები ვერ ჩატარდება. პარტიაში აზრი ორად იყო. ნაწილი, როგორც გითხარით, ამბობს, რომ ფიქრობს, რომ რაც შეიძლება სწრაფად უნდა ჩატარდეს არჩევნები. ნაწილი კი ფიქრობს, რომ ეს ყველაფერი მეორე ხარისხოვანია, ახლა ყველაფერი უნდა გადაწყვიტოს პოლიტიკურმა საბჭომ, რომელიც სავარაუდოდ ორშაბათს შეიკრიბება. Სწორედ ამ ფორმით გავა პოლიტიკურ საბჭოზე, რომ კამპანია უნდა იყოს ერთი თვე, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი არის სასაუბრო ჩვენს წევრებთან, როგორც თბილისში, ისე რეგიონებში, და თითოეულ კანდიდატს უნდა კონდეს მეტნაკლებად მაინც საკმარისი დრო და შანსი, რომ მივიდეს თავის ამომრჩეველთან, ანუ ჩვენს მხარდამჭერებთან და ჩვენ წევრებთან, რომ ესაუბროს, დაარწმუნოს, რომ მისი კანდიდატურა არის ახლა ყველაზე კარგი, რომ იყოს თავმჯდომარე და წარუდგინოს ნაციონალური მოძრაობის მისი ხედვით გეგმები რა უნდა იყოს სამომავლოდ. არაფერი ხელს აღარ გვიშლის ფაქტიურად ტექნიკურ საკითხში და აი ამ პროცედურულ საკითხებში, რომ მაგალითად ორშაბათსვე გამართოს უკვე პოლიტიკური საბჭოს ხდომა და დანარჩენი ყველა ის საკითხი, რომელიც არის, ერთი ის, რომ თქვათ, ეს უნდა გამართოს Facebook სისტემით თუ ეს უნდა გამართოს blockchain სისტემით, ესეც პოლიტიკურმა საბჭომ უნდა დაადგინოს და ისე და ასევე თარიღიც. ამ მწვირვალობა არ ნიშნავს იმას, რომ ჩანდეს კონკრეტულმა ამომრჩეველმა ვის მისცა ხმა. ჩემთვის მნიშვნელოვანია, რომ თითოეული ადამიანის უფლება, ხმის უფლება იყოს დაცული და ის უნდა იყოს ფარული გარეშე პირთათვის. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ ამას უზრუნველყოფს ბლოკჩეინ სისტემა. სამუშაო ჯგუფში ასეთა სხვადასხვაობის გამო ვერ გადაწყდა თუ რომელ პლატფორმაზე ჩატარდება არჩევნები, თუმცა ორივე პლატფორმაზე სამუშაო ჯგუფს შექმნილი აქვს უკვე ის მოდელი, თუ როგორ უნდა განიმართოს არჩევნები. რაც შეეხება განმოვლენების განვითარებას, ახლა მნიშვნელოვანია, რომ ნაციონალურ მოძრაობაში ჩაენიშნოს პოლიტიკური საბჭო, უმაღლესმა სამართველო ორგანომ უნდა გადაწყვიტოს, რომელი წესით ჩატარდება არჩევნები, ამის შემდგომ უნდა დარეგისტრირდნენ კანდიდატები და, როგორც გითხარით, მინიმუმ ერთთვიანი ვადა მიეცემათ კანდიდატებს არჩევნებისთვის. ამიტომ ბუნებრივია, მთავარი კითხვა კვლავ აქტუალურია, ჩატარდება თუ არა ნაციონალურ მოძრაობაში არჩევნები და თუ ჩატარდება, როდის იქნება არჩევნების თარიღი ცნობილი. ეს გუგა მაისურაძე იყო, გმადლობთ გუგა. რეპრესიების ახალი და გამანადგურებელი ტალღა არასამთავრობო სექტორის წინააღმდეგ. ქართულად ცნება საქართველოში შემორჩენილი დემოკრატიის ხვრელების ამოსაქოლად ახალი სქემების შემუშავება საერთოდ არ ჭირდება. ივანიშვილის რეჟიმი რუსულ მოდელს პირდაპირ აკოპირებს. ხალხის ძალა, იგივე ოცნება ორი, სულ მალე პარლამენტში ახალ კანონპროექტს დაარეგისტრირებს, რომელიც მესამე სექტორის დაფინანსების წყაროების გაკონტროლების და დიდი ალბათობით შეზღუდვის შესაძლებლობასაც იძლევა. ხელისუფლება ცდილობს მოგუდოს და გააჩუმოს ყველა, ვისგანაც კრიტიკა და მხილება მოდის. ნინო სამყურაშვილი მუშაობდა დღეს ამ თემაზე და სწორედ ის გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. ნინო, როდის დარეგისტრირდება რუსული კანონპროექტი და რა იქნება არასამთავრობოების კონტროლის მთავარი მექანიზმი? ეხა არასამთავრობოების კონტროლის მთავარი მექანიზმი იქნება ის, თუ როგორ ხდება მათი დაფინანსება და როგორ ჩანს ქართული ოცნება აპირებს, რომ სრულად გააკონტროლოს მათი დაფინანსების წყაროები. თუმცა მართველი პარტია კონკრეტულად როდის დაარეგისტრირებს ამ კანონპროექტს, ამასთან დაკავშირებით ჯერჯერობით არ საუბრობენ, რადგან ეგრეთ წოდებულმა გადგომილებმა უნდა დაარეგისტრირონ ის და თუ როგორი შინაარსის იქნება, რა კონკრეტულ დეტალებს მოიცავს, რა კონკრეტულ შეზღუდვებს მოიცავს.
მიაწევს. Ამასთან დაკავშირებით არ საუბრობენ. Ერთადერთი რასაც ამბობენ, თითქოს მათი მხრიდან არის განცხადება ასეთი გაკეთებული ქართული ოცნებისგან, რომ ეს იქნება ამერიკული მოდელი, მაგრამ ამერიკული მოდელის ამ შემთხვევაში რას გულისხმობს და როგორ რეგულირდება, ამასთან დაკავშირებითაც ერიდებიან საუბარს. Მთავარი არის ის, რომ როგორც ამბობენ ქართული ოცნების წევრები, რომ აუცილებელია NGO სექტორი არ ერეოდეს არც ერთ შემთხვევაში პოლიტიკაში. Ისინი ამტკიცებენ, რომ მესამე სექტორი აქტიურად არის პოლიტიკაში შარეული და ასეთი ვითარება მათი მხრიდან არ გამოვა. Ისინი არაკეთებენ იმ საქმეებს, რომელიც ქვეყანას ჭირდება და ამიტომაც მათი რეგულირების სფერო აუცილებელია. Როგორც არის ეს შეერთებულ შტატებში და ევროპის ქვეყნებში, არასამთავრობო სექტორი არ უნდა სარგებლობდეს იმით, რომ ფორმალურად იყოს არასამთავრობო სექტორი და ფული მიიღოს უცხოეთიდან და რეალურად პოლიტიკური ფუნქციები შეასრულოს. ამაში ხომ მეთანხმებით? თუ პოლიტიკური პარტია ხარ, მაშინ არასამთავრობო სექტორი არ უნდა დაიხვა. რუსული მეთოდებით ებრძვიან ახლა არასამთავრობო ორგანიზაციებს, ამას ამბობენ. ჩემი კომენტარი გაუშვით ისე, როგორც ვთქვი. არ არის ეს რუსული მეთოდებით ბრძოლა. მადლობთ. ეს არ არის რეპრესიული გადაწყვეტილება ყველა ქვეყანას. მნიშვნელობა არ აქვს, ვისაც აქვს თავისი ღირსება. აუცილებელია, რომ ნებისმიერი ორგანიზაცია, მით უმეტეს რომელიც სხვა ქვეყნებიდან ფინანსდება, იყოს გამჭვირვალე პროცესი. ეს არის და ეს მე საერთოდ ვერაფერს ვერ აკლებენ. ესენი ხელისუფლებას გამოვიდნენ, მოითხოვეს მთავრობის გადადგომა და შეკვნენ სახლებში. მე ჩვენ საერთოდ ინტერესი არ აქვს ასეთი ორგანიზაციების მიმართ, მათ შორის ნაცმოძრაობასთან დაკავშირებული NGO-ების მიმართ. ისინი ნაცმოძრაობა არიან, მათაც აქვთ უფლება პოლიტიკური აქტივობის, თავარი რომ თავის სახელი დაარქვან ამ ყველაფერს. როცა გამოდის საერთაშორისო გამჭვირვალეობა ან ისვედი და ითხოვს მთავრობის გადადგომას, გამოვიდნენ და ადამიანურად თქვენ რომ არიან პოლიტიკური პარტია და არა NGO. მეც კი არაფერს ვთქვით, არ გვაინტერესებს საერთოდ. ოპოზიციის თქმით კი ეს ყველაფერი არის რუსული მეთოდი. სწორედ ასე მოიქცა ვლადიმერ პუტინი და არასამთავრობო სექტორის საერთაშორისო ორგანიზაციები მთლიანად რუსეთში გააუქმა და ეს ყველაფერი ძალიან წარმატებით შემდეგ უკვე დაიწყო. ამის განხორციელება პრორუსმა უკრაინის ყოფილმა პრეზიდენტმა ვიქტორ იანუკოვიჩმა და ასევე ამ ყველაფერს აქტიურად მიმართავდა ბელორუსიც. შესაბამისად დღეს ოპოზიციაში ამბობენ, რომ ქართულმა ოცნებამ სწორედ ის გზა აირჩია, რომელიც აირჩია პუტინმა თავის დროზე და ამ ყველაფერი ცდილობენ, რომ სრულად გააკონტროლონ მესამე სექტორი. რაც შეეხება თვითონ მესამე სექტორს, მესამე სექტორსაც რა თქმა უნდა განცდა აქვს ასეთი, რომ ახლა ქართული ოცნება ცდილობს, რომ საერთოდ ჩამოიჩოროს არასამთავრობო სექტორი, რადგანაც ისინი არიან მთავარი კრიტიკოსები დღეს ხელისუფლების და ეს წინაღობა მათ აღარ ჰქონდათ. მესამე სექტორი ახსენებს ასევე ხელისუფლებას და საზოგადოებასაც, რომ მათი დაფინანსება ისედაც გამჭვირვალეა მათ ვებგვერდებზე, ისედაც არის გამოქვეყნებული თუ ვისგან, როგორ, რა თანხმით ფინანსდება ებიან და ასევე თვითონ დონორების, ანუ დამფინანსებლების, როგორც ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ასევე ევროკავშირიდან, კაცრად აკონტროლებენ ყველა თეთრს, რომელიც კი მათი მხრიდან არის გადმორიცხული. უბრალოდ ასე მოიქცა კრემლი, როდესაც აი სულ პირველად რამდენიმე წლის წინ მათ ეს კანონპროექტი შეიმუშავეს და შემდეგ გაატარეს და ყველა არასამთავრობო ორგანიზაცია, მათ შორის საერთაშორისო, გამოყარეს ქვეყნიდან. ეს ერთი. ზუსტად ასე იქცეოდა იანუკოვიჩი, როდესაც პირადად დაიწყო დათვლა იმ ფინანსების, რომელიც გრანტების, რომელიც უკრაინელი ხალხისთვის იყო განკუთვნილი. ამიტომ მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს არავითარი ხალხის ძალა არ არის. თქვენ იცით, ეს არის ქართული ოცნების განშტოება და გაგრძელება. არასამთავრობო ორგანიზაციებზე თავდასხმა არის რუსული ხელწერა, რასაც ვამხელთ მათ და რასაც გიღიზიანდებიან, თითქოს ახლა მაღალი პატრიოტები არიან. სოზარ სუბარმა დაგვიანონსა ბელორუსული რეფორმები, რაც ნიშნავს იმას, რომ შემდეგ მოხდება სასამართლო გადაწყვეტილებებით ლიკვიდაცია არასამთავრობო ორგანიზაციების დაფინანსების შეწყვეტა და ლიკვიდაცია, ხო? მე კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის ფარსი, რომ თითქოს მიდის ქართული ოცნება ევროპაში. ქართული ოცნება ამზადებს ვითარებას, რომ ბელორუსის და რუსეთის მსგავსი ვითარება შექმნას ქვეყანაში. თანხების კონტროლის მიზანი კი არა აქვს სახელმწიფოს, ანუ რაც განაცხადია, რაღაც სხვა. და ეს რაღაც სხვა ნაკლებად შეიძლება ჩაჯდეს სამართლიანობის და კანონიერების ფარგლებში. თუ საჭიროებაც კი არ არსებობს დამატებითი რეგულაციების შემოტანის. და თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ამგვარი დევნის ობიექტები ზუსტად ამ შინაარსით ჩვენს მეზობელ ქვეყნებში
საზოგადოებრივი ორგანიზაციები არიან, მაშინ რა თქმა უნდა არავის ეწყინოს, რომ ჩვენ გამოთქვამთ ეჭვს, რომ ეს ნამდვილად და სწორი კრიტიკის მიმართულება კი არ არის. ეს არის არასამთავრობო ორგანიზაციების საქმიანობაში ჩარევის და ხელშეშლის სურვილი. Როდესაც ოპოზიცია და არასამთავრობო ორგანიზაციები საუბრობენ იმაზე, რომ ქართულმა ოცნებამ აირჩია რუსული გზა, ისინი საუბრობენ იმაზე, თუ რა გზა გაიარა რუსეთმა და როგორ მივიდა დღემდე. დღეს მაგალითად რუსეთში ძალას შევიდა კანონი უცხოეთის გავლენის ქვეშ მყოფირთა მოღვაწეობის კონტროლის შესახებ და უცხოეთის აგენტად ამ ახალი კანონმდებლობით უკვე ჩაითვლება პირი, რომელიც არამხოლოდ როგორც აგენტის სტატუსი აქვს მინიჭებული, არამედ გავლენის ქვეშ იმყოფება და ის თუ ვინ იმყოფება კონკრეტულად უცხოეთის გავლენ ის ქვეშ, აი ეს კანონშიც ეს განმარტებაც არის ძალიან ბუნდოვანი, ანუ თვითონ კრემლი გადაწყვეტს და კრემლი გადაწყვეტს იმას, თუ ვინ არის აგენტი და ვინ იმყოფება გავლენის ქვეშ და შესაბამისად მოხდება კონკრეტული პირების აი ამ რაღაც ეგრეთ წოდებულ შავ სიაში გავლენის აგენტების, უცხოეთის აგენტების სიაში შეყვანა. ამ დროისთვის 348 პირი ყავს კრემლს ასეთი შეყვანილი. რაც შეეხება იმას, თუ კანონპროექტის დარეგისტრირება როდის მოხდება, ქართული ოცნების წევრები ამ საკითხთან დაკავშირებით აქტიურად არსაუბრობენ. მართველი პარტიამ კი საბოლოო გადაწყვეტილება, რომ არასამთავრობო ორგანიზაციების რეგულირება მომხდარიყო იმ კუთხით, რომ კანონპროექტი შეექმნათ და მათი დაფინანსება ეკონტროლებინათ. საბოლოო გადაწყვეტილება შეიძლება ითქვას ბოლო წვეთი იყო ის, როდესაც ჯინ შახინმა სენატორმა გააკეთა საკმაოდ მკაცრი განცხადებები ქართული ოცნების მიმართ და პირდაპირ თქვა, რომ საქართველოს მიმართ და ქართული ოცნების ხელისუფლების მიმართ დაფინანსება უნდა გადაიხედოს, რადგანაც დღეს მართველი პარტია იმ მთავარ კურსსაც და რომელიც არის ქვეყნის ევროპული გზა. დიდი მადლობა ნინო, ალბათ ქართული ოცნება ეცდება, რომ რუსული რეპრესიული კანონპროექტი მალე დაარეგისტრიროს. ეს იყო ნინო სამყურაშვილი, მადლობა მას ჩართვისთვის. პირველად ევროკავშირის ისტორიაში ყველაზე დიდი სანქცია უნგრეთის წინააღმდეგ. ევროპულმა გაერთიანებამ საკუთარ წევრ ქვეყანას სწორედ ევროპული ღირებულებების ღალატი არაპატია და 13 მილიარდი ევროს დახმარება შეუჩერა. მიტაცებული სასამართლოს ეწოლა მედიაზე ოპონენტების დევნა კორუფცია, დემოკრატიის უკუსლის გამო უნგრეთს სერიოზული ფასის გადახდა უწევს. სწორედ იგივე მოთხოვნები აქვს ევროკავშირს საქართველოს მიმართ. უნგრეთის მაგალითი რეალურად კიდევ ერთხელ ადასტურებს, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ბრიუსელისთვის კანდიდატის სტატუსის ძიებელი ქვეყნისგან მთავარი კრიტერიუმების შესრულება. დღეს ორბანის მთავრობის სანქციების თემა ირაკლი კობახიძემ უნგრეთზე ქართული ჟურნალისტების თავდასხმა დაღიქვა და შეეცადა ესეც თავისი პროპაგანდისტვის გამოეყენებინა. ჩვენი ჟურნალისტი ნინო გაზდელიანი გვერდება თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. ბატა, უნგრეთი 2004 წელს გახდა ევროკავშირის წევრი და ამ 18 წლიანი პარტნიორობის პერიოდში მსგავსი გადაწყვეტილების საფუძველი გახდა სწორედ რეფორმები, რომლის გატარების პირობაც დადო, თუმცა დათქმულ ვადებში არ შეასრულა. სწორედ ამიტომ ევროკომისიამ უპრეცედენტო გადაწყვეტილება მიიღო. მაშინ როცა ევროკომისია დემოკრატიული რეფორმების არ გატარების გამო უნგრეთს, მის წევრ ქვეყანას, უბლოკავს მილიარდობით თანხას, რამდენად შესაძლებელია საქართველოს კანდიდატის სტატუსის მიღმა დარჩეს იმ რეკომენდაციების შეუსრულებლობისთვის, რომელიც ევროკომისიის 12 პუნქტიან დოკუმენტშია გაწერილი. ოპოზიცია ამის რეალურ საფრთხეზე საუბრობს. ჟურნალისტებმა კითხვა უნგრეთთან დაკავშირებით, უმრავლესობასაც დაუსვეს. მართველი პარტიის წევრებმა კი მედია ევროკავშირის წევრი ქვეყნის საწინააღმდეგო კამპანიის წარმოებაში დაადანაშაულეს. მათი თქმით, სტატუსისთვის კონსენსუსია საჭირო და მედიას მოუწოდეს, რომ ნუ დაესხმებიან თავს ევროკავშირის წევრ ქვეყანას, თუმცა დღეს ეს არც არავის უცდია. ოპოზიცია კი მოუწოდებს ქართულ ოცნებას შეასრულოს ვალდებულებები და ნუ დააკარგვინებს ქვეყანას ევროინტეგრაციის პერსპექტივას. ევროკომისიის უპრეცედენტო გადაწყვეტილება. უნგრეთი ევროკავშირის ფონდებიდან 13 მილიარდ ევროს ვერ მიიღებს. ეს არის პირველი შემთხვევა, როცა ევროკავშირმა ასეთი პოზიცია დაიჭირა და წევრ ქვეყანას თანხა გაუყინა. მიზეზი, რის გამოც ევროკომისიამ მილიარდობით ევროს გაყინვის გადაწყვეტილება მიიღო, უნგრეთში არსებული პოლიტიკური ვითარებაა. უნგრეთმა სამწუხაროდ არ მიიღო იზომები, რომელიც საშუალებას მოგცემდა გვეთქვა, რომ რისკები, რომელთა იდენტიფიცირება მოვახდინეთ, აღარ არსებობს. ამიტომ ჩვენ კიდევ ერთხელ ვადასტურებთ, რომ უნდა გავატაროთ საბიუჯეტო დაცვის ღონისძიებები. ქვეყანას უკვე 12 წელია მეოთხე ვადით პრემიერ ვიქტორ ორბანის პარტია ფიდესი მართავს. 2010 წლიდან, როცა ფიდესი პირველად მოვიდა ხელისუფლებაში, მას ხშირად აკრიტიკებდნენ, რადგან მართველი ძალის სამიზნე მედია გახდა და მასზე კონტროლი გააძლიერა, ისევე როგორც სასამართლოსა და არასამთავრობო ორგანიზაციებზე. ერთ-ერთ მნიშვნელოვან პრობლემად კი ოპონენტები ოლიგარქებს ასახელებენ.
in the last 10 years. Უკანასკნელი 10 წლის განმავლობაში ვერ გაიზარდა ქვეყნის კონკურენტუნარიანობა. ყველაფერი გაუარესდა, განათლება ჯანდაცვა. ეს იმიტომ მოხდა, რომ მილიარდობით თანხა, რომელიც ქვეყანაში შემოვიდა, 3-4 ოლიგარქის ჯიბეებში წავიდა. ახლა ამ გადაწყვეტილებით ჩვენ შეგვიძლია ეს პროცესი შევაჩეროთ. Gavleniani organizaciis Human Rights Watch-is shepasebit Ungretis khelisupleba dzirs utkhris kanonis uzenaesobas da demokratiul institutebs. Kidev erti problematuri sakitkhi archevnebia romlis shesakhep Human Rights Watch-i dges gamokveqnebul angarishshi tsers. Ungretis mtavrobis mier personaluri monatsemebis borotad gamoqeneba 2022 tslis eronuli archevnebis kampaniis dros daaziana konfidentsialuroba da kide upro aratanabari gakhada isedats aratanabari satamasho moedani martveli partiis Fidesis sasargeblot. Ungrets 19 noiembrie unde შეესრულებინა ევროკომისიისათვის მიცემული პირობა და რეფორმები გაეტარებინა. Სწორედ ამაზე იყო დამოკიდებული გაიყინებოდა თუ არა ევროკავშირის ფონდებიდან გამოყოფილი მილიარდობით თანხა. ქვეყანამ რეფორმების მხოლოდ ნაწილი განახორციელა. ეს კი ევროკომისიამ არ მიიჩნია საკმარისად და ერთიანობაში 13 მილიარდი ევრო დაუბლოკა. ის ამ თანხას ვერ მიიღებს, ვიდრე ყველა რეფორმას არ გაატარებს. Მიმდინარეობს დისკუსიები ევროკავშირის წევრ ქვეყნებს შორის, რაშიც ევროკავშირის ინსტიტუტებიც მონაწილეობენ, და რაც ეხება კანონის უზენაესობასთან დაკავშირებულ პრობლემებს ევროკავშირის წევრ ქვეყნებში. Ეს დისკუსიები გრძელდება და იმედი მაქვს, რომ მოიძებნება დამაკმაყოფილებელი გამოსავალი. Ევროკავშირის ქვეყნებიდან სწორედ უნგრეთში ჰქონდა ვიზიტი ცოტახნის წინ საქართველოს პრემიერს. Შეხვედრა ბუდაპეშტში გაიმართა. ირაკლი ღარიბაშვილმა და ვიქტორ ორბანმა ერთმანეთს დემოკრატიული რეფორმები მოუწონეს. უნგრეთის მიერ რეფორმების შეუსრულებლობის გამო მილიარდობით გაყინულ თანხაზე დღეს დასმული კითხვის საპასუხოდ კი უმრავლესობამ კრიტიკული მედია ევროკავშირის წევრი ქვეყნის საწინააღმდეგო კამპანიაში დაადანაშაულა. Მე გირჩევდით, რომ ეს კამპანია არ გააგრძელოთ, მათ შორის პრაგმატული მიზეზის გამო, თუ თქვენ გინდათ, რომ საქართველო მიიღოს მაგალითად კანდიდატის სტატუსი, იცით, რომ კონსენსუსის წესით მიიღება ეს გადაწყვეტილება. უნგრეთი თუ არ დაეთანხმება ამ გადაწყვეტილებას, ვერც კანდიდატის სტატუსს ვერ მიიღებს და ვერც მერე გაგრძელდება ჩვენი ინტეგრაცია ევროკავშირში. Ამიტომ ნუ დაესხმები თავს ევროკავშირის წევრ ქვეყანას. Კანონის უზენაესობა, თავისუფალი საარჩევნო და მედია გარემო, კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლა. Ამ მიმართულებით რეფორმების გატარებას ევროკომისია საქართველოს ეცდხობს. ოპოზიცია ხელისუფლებას ურჩევს გაითვალისწინოს ევროკომისიის გადაწყვეტილება, რომელმაც სწორედ რეფორმების არ გატარების გამო დაუბლოკა მილიარდობით თანხა მისივე წევრ ქვეყანას. ასევე ურჩევენ, ნუ მიბაძავენ უნგრეთს. Precedentul გადაწყვეტილება მიიღო ევროკავშირმა და დაასანქცირა უნგრეთის ხელისუფლება და შეუჩერა მას ფინანსური დახმარება. Სწორედ იმიტომ, რომ მათ არ გაატარეს რეფორმები, ჩვენ დღეს კიდევ ერთხელ ვხედავთ, რომ ღარიბაშვილის განაცხადი, რომ ის რაიმეს გადაღებას აპირებს უნგრეთისგან, არის აბსურდი. თუ რა თქმა უნდა, ღარიბაშვილის დღის წესრიგი არ არის იგივე, რაც მაგალითად აღმოჩნდა, რომ არის ორბანის დღის წესრიგი და ეს არის ჩამოშორება კიდევ უფრო მეტად ევროკავშირის მოთხოვნების შესრულებისგან. უნგრეთი არ არის ამოდელო ქვეყანა საქართველოსთვის. Მას აქვს ბევრი პრობლემები დემოკრატიის კუთხითაც, რეფორმების განხორციელების კუთხითაც და ევროკავშირის შიდა პოლიტიკის საკითხი არის ის ტრანშების გაყინვა, რომელზეც არის საუბარი. ჩვენთვის სხვა ორიენტირი უნდა იყოს, სხვა ევროპული სახელმწიფოები. სამწუხარო არის, რომ ღარიბაშვილი მხოლოდ ერთ ქვეყანაში ხედავს პარტნიორს. იცით, ღარიბაშვილის განცხადება, რომელმაც თქვა, რომ უნგრეთის რეფორმები არის მისაბაძი საქართველოს ისთვის და სწორედ ამ რეფორმების ჩაგდების გამო ევროკავშირმა გაუჭერა 13 მილიარდის დახმარება უნგრეთს. სინამდვილეში ქართული ოცნებისთვის არც უნგრეთი არ არის მისაბაძი, მათთვის მისაბაძია ბელორუსი, რუსეთი. Მიიღებს თუ არა საქართველო ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსს, კვლავ კითხვის ნიშნის ქვეშაა. მისი მიღება სწორედ ისეთივე რეფორმების გატარებაზეა დამოკიდებული, რომლის შესრულებასაც ევროკავშირი თავისივე წევრ ქვეყანას უნგრეთს სთხოვს. Უნგრეთისგან განსხვავებით დღეს ირაკლი კობახიძე ევროკავშირის პრეზიდენტი ქვეყნის წარმომადგენელს ჩეხეთის ელჩს დაესხა თავს. ქართული ოცნების თავმჯდომარე პეტრ მიკისკას იმის გამო დაემუქრა, რომ მან ოფიციალურ თბილისს ბოლო დროის უმძიმესი ბრალდება შეახსენა. ეხმარება თუ არა საქართველო ოკუპანტ რუსეთს სანქციების გვერდის ავლაში. ჩეხი დიპლომატი სკანდალურ განცხადებას აკეთებს და ამბობს, რომ 2022 წელს ჩეხეთიდან საქართველოში საქონლის ექსპორტი თითქმის გაორმა
გამაგებულია და ეჭვობს რომ ჩეხეთიდან საქართველოში შემოსული პროდუქციის ნაწილი რუსეთში გააქვთ. Თუ კი დადასტურდება რომ საქართველო რუსეთს აქტიურად ეხმარება, ამას შედეგი აუცილებლად მოხვება, ამბობს ჩეხი დიპლომატი. ევროკავშირის თავმჯდომარე ქვეყნის ელჩის განცხადებას განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ქვეყნისთვის, რომელიც კანდიდატის სტატუსის მიღებაზე აცხადებს პრეტენზიას და წესით მასზე თავდასხმა ახლა საქართველოს ინტერესებში არ უნდა შედიოდეს. Თუმცა ამის მიუხედავად, ჩვენ დღეს საპირისპირო ვნახეთ. Ჟანა აკოფაშვილი ჩაგვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში. Ჟანა, უფრო კონკრეტულად, როგორ რეაგირებენ ამ ტიპის კრიტიკაზე ქართული ოცნების წევრები, რით ემუქრება კობახიძე ჩეხ დიპლომატს? ჩეხეთის ელჩი პეტრ მიკის გააცხადებს, რომ 2022 წელს საქართველოში ჩეხური პროდუქტების ექსპორტი თითქმის გაორმაგებულია. დიპლომატი დარწმუნებულია, რომ ჩეხეთიდან საქართველოში შემოსული პროდუქციის დიდი ნაწილი რუსეთში გააქვთ. ამ ეჭვს კი მისი განმარტებით გაზრდილი საექსპორტო შესყიდვები და მილიონიანი კონტრაქტები აჩენს. ჩეხეთის ელჩის ეს სკანდალური განცხადება შესაძლოა საქართველოს საერთაშორისო ასპარეზზე ძალიან ძვირი დაუჯდეს, რადგან მსგავსი ბრალდებები ქვეყნის იმიჯს აზიანებს და კიდე უფრო ამყარებს დასავლეთის წარმოდგენას იმაზე, რომ საქართველო რუსეთს სანქციებისგან თავის დაღწევაში ეხმარება. დიპლომატს აინტერესებს და სურს დაადგინოს სადმიდის ჩეხეთიდან საქართველოში შემოსული პროდუქცია. რეაგირება ნამდვილად იქნება, იმიტომ რომ არამხოლოდ ევროკავშირის ხელმძღვანელობა, არამედ ევროკავშირის ყველა წევრი ქვეყანა ამზადებს მოხსენებას ვითარებაზე და იმ დამოკიდებულებაზე, რომელიც საქართველოს მთავრობას აქვს რუსეთისთვის დაწესებულ სანქციებთან და თავად რუსეთთან. მაგალითად, ამ წლის დასაწყისიდან ჩეხეთიდან საქართველოში ექსპორტი გაიზარდა თითქმის 180%-ით გასულ წელთან შედარებით. ამიტომ ჩვენ სავსებით დარწმუნებულები ვართ, რომ ამ ექსპორტის მინიმუმ 9-ი რუსეთში მიდის. თუმცა ჩვენ ჯერჯერობით ვერ ამტკიცებთ ამას 100%-იანი სიზუსტით. რა თქმა უნდა, იქნება შედეგები. ჩვენ ყურადღებით ვაკვირდებით ამ პროცესებს. ეს იქნება ერთ-ერთი კრიტერიუმი გარდა იმ 12-ისა, რომელიც ევროკომისიამ დაუსახა საქართველოს. ჩვენ დიდი ხნის წინ ჩავრთეთ ეს კრიტერიუმი და ისახება იმას, თუ რამდენად შეესაბამება ქვეყნის მთავრობის პოზიციები ევროკავშირის საერთო საგარეო და უშიშროების პოლიტიკას. გვექნება დიპლომატიური რეაგირება ელჩის მიმართ, ასე პასუხობს ქართული ოცნების თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე ჩეხეთის ელჩის მიერ გაკეთებულ ამ სკანდალურ განცხადებას. მართველი გუნდი დიპლომატის მიმართ მუქარის ენით საუბრობს და ამბობს, რომ ასეთივე შინაარსის განცხადებებს უკრაინის ხელისუფლების მაღალჩინოსნები აკეთებენ. საქართველოს რუსეთის სანქციების გვერდისავლაში ეხმარება და შავ ხვრელად იყენებს. ეს ეჭვები ოპოზიციას ჩეხეთის ელჩის ხმაურიანმა და საგანგაშო განცხადებამ კიდევ უფრო გაუმყარა. ხელისუფლების ოპონენტები მთავრობას სასწრაფო რეაგირებისკენ მოუწოდებს, რათა თავიდან აირიდოს ქვეყანა ნებისმიერი სპეკულაცია და ბრალდება იმის შესახებ, რომ საქართველო რუსეთს ეხმარება. ოპოზიციაში მიაჩნიათ, რომ ახლა ქართულმა ოცნებამ სასწრაფოდ უნდა გააკეთოს ახსნა განმარტება ჩეხეთის ელჩის ამ ხმაურიან განცხადებასთან დაკავშირებით. ასეთი განცხადებები ჩვენ გვაქვს თავის დროზე მოსმენილი, მაგალითად უკრაინის ხელისუფლების მაღალჩინოსნების მხრიდან, და მე თვითონ მოუწიათ ამის უარყო და ყველამ უარყო აბსოლუტურად ასეთი რამ. აქედან გამომდინარე ეს ყველაფერი არის, თუ ასეთი განცხადება გაკეთდა, რა თქმა უნდა ამას შეიძლება რეაგირება. იმიტომ რომ თავის დროზე ჩვენ რეაგირება მოახდინეთ უკრაინელი მაღალჩინოსნების განცხადებაზე და მათ მოუწიათ უგანძაღება. ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა იქნება ეს რეაქცია, თუ ეს განცხადება გაკეთდა. ეს არის ძალიან სერიოზული ბრალდება და დარწმუნებული ვარ, რომ ეს არის 100%-იანი სიზუსტე. რადგან საქართველოში ნორმატიული აქტიც კი არ არსებობს მთავრობისა, რომ რუსეთში სანქციები თუ არ იქნა შეტანილი და მხოლოდ სიტყვიერი განცხადება არსებობს, რომ თორმე ჩვენ ამას ვასრულებთ. თუ ეს დადასტურდა, ეს იქნება ძალიან სერიოზული რეპუტაციული ზიანის მიმყენებელი ქვეყნისთვის, ბიზნესში ექნება პრობლემები და მე საქართველოს ხელისუფლებას მოყვება სანქციების. ეს არის ძალიან საგანგაშო განცხადება. ჩვენ შესაბამისად ცხადია, რომ გამოვითხოვთ ინფორმაციას სახელმწიფო უწყებებისგან, რომ ზუსტად გავიგოთ რა პროდუქცია შემოდის, რა რაოდენობით და აქ იკვეთება ძალიან ნათლად საფრთხე იმის, რომ რაზეც ჩვენ დიდი ხანია ვსაუბრობთ, რომ საქართველოს ტერიტორიის გამოყენება შესაძლოა ხდებოდეს სანქციების რეჟიმისთვის თავის არიდების მიზნით. თუ დადასტურდა, რომ პირდაპირ საქართველოდან შედის პროდუქტები და იზოლაციის დროს და ეკონომიკური ემბარგოს პირობებში რუსეთისგან საქართველოზე გაიჭრა გზა, რომლითაც რუსეთი მარაგდება, რა თქმა უნდა იქნება რეაგირება შესაბამისი. მე არ მიხარია, რომ ჩემი ხელისუფლება ისე იქნება, მე არ მიხარია, რომ საქართველოს მათ გამო შეიძლება დაიდო სანქციები.
Cehetii Eurocaușiris tamșdomare, cu Canada, Sakartvelo, ahla, sora, Eurocaușiris, canelo de ba, istoriul pasuh, cehetis Elchis, canchadebat, asis martuali gundistus, sagangașo signali unda igos, radgan Eurocaușiris status, ismire, bașcior de bat, euricurne, bism hardacera, cehetis Elchis, sagangașo canchadebat, șandak, cuen martuali gundiscan, movismiret mukararom, am canchadebat, reagireba, autirebat, mukoba. Didi madloba, esi iqo Jana Akopashvili, romelis guqveboda im ukaraze, romelis dghes Irakli Kobakhidzis mkhridan Chekhetis Elchis misamartit gaisma. Akha mtavarshi reklamis zro, randomime tsutshi chven kvo pirdapir etashi daubrumdebit.